ახლა უნდა გაგაცნოთ ჭანიძეების ოჯახი, რომელშიც ბაბუა და შვილიშვილი ხელსაქმით არიან დაკავებულები. ჯუმბერ ჭანიძე 20 წელზე მეტი იყო ფოტოგრაფიით გატაცებული და მისი ობიექტივი სოფელ აღმოჩნდა სხვადასხვა კადრებს. ჯუმბერს 7 შვილიშვილი და 8 შვილთაშვილი ყავს და პირველი ხის ხელნაკეთი ნივთით სწორედ მის შვილიშვილს დაუმზადა ბაბუამ. ახლა უკვე 78 წლის ასაკში ის ამზადებს აკვნებს, ნალიებს, ურმებს და ხის პატარა სახლებს. მისი შვილიშვილი კი გარდა იმისა, რომ ეხმარება ბაბუას სხვადასხვა იდეის მიწოდებასა და რეალიზებაში, ასევე თავადაც ქსოვს სხვადასხვა რბილ სათამაშოს და ბედნიერია, რადგან ბავშვებისთვის საყვარელი პერსონაჟების გაცოცხლება შეუძლია. ჩვენი ჟურნალისტი თიკუნა დოლიძე გადამღებ ჯგუფთან ერთად ჩავიდა ბათუმში, კერძოდ კი ბონის დასახლებაში და მოგვიმზადა სიუჟეტი, რომელიც ახლა ერთად შეგვიძლიათ ნახოთ. ნოტიო ჰავა, ზღვის ტალღები, კარის ჭრიალი, გადამწვანებული ბაღი და ჩიტების ჟღურტული. ჩვენ ახლა ჭანიძეების ოჯახში ვართ. ადგილას, სადაც ბაბუა და შვილიშვილის გზა ხელოვნებასთან ერთიანდება. ჯუმბერ ჭანიძეს 3 შვილი, 7 შვილიშვილი და 8 შვილთაშვილი ჰყავს. გაიცანით, ეს მაგდა ჭანიძეა, ჯუმბერ ჭანიძის რიგით მეორე შვილიშვილი. პირველ ბავშვს რა ვალოდებოდი, მაშინ დავიწყე ქსოვა. პირველი სათამაშო როცა მოგზოვა, ძალიან ისეთი ემოციები მქონდა, ძალიან მიხაროდა, რომ გამომივიდა, აი იმის შემდეგ აღარ გავჩერებულვარ. ალბათ ეს ცხოვრების ნაწილი გახდა, ასე რომ ვთქვა. პირველი საკუთარი შვილებისთვის ძალიან უხაროდა რაღაც ახალი სათამაშო. როცა გაიგეს, რომ ეს დედიკო აკეთებს ამას, უფრო უნდოდათ, უფრო ბევრს ითხოვდნენ. ქსოვის პროცესში მომდის იდეები, რომ აი რაღაცა სხვანაირი ჩავაცვა თუ როგორი გავაკეთო, როგორი ფერის შევქმნა. ერთი და იგივეს ქსოვა, ანუ არ შემიძლია, ვერ ვაკეთებ, ერთფეროვნებას ვერ მივყვები. ჩემთვის არ ეს ცხოვრების ნაწილია, ასე რომ ვთქვათ, როცა დავიწყე საქმე, არ გავჩერებულ ვარ, ანუ არ შემიძლია მის გარეშე. ერთომარა ინახავს ჩემი 50 წლის ისტორიას. ფოტოგრაფობა რო დავიწყე, მის მერე შემონახული მაქვს ძველი სურათები. ფოტოგრაფი მოძრაობდა სოფლებში და მის ობიექტივში ბევრი სახასიათო პორტრეტის გარდა ადამიანების დღის რუტინაც არის აღბეჭდილი. 20 წელი ფოტოგრაფის ამპლუაში, ერთი დაძველებული ხურჯინი, რომელიც 50-60 წლის წინანდელ ფოტოარქივს აერთიანებს. იყო ბევრი ფირზე აღბეჭდილი კადრი, თუმცა დრონ წლების წაღებასთან ერთად ის ფოტოებიც თან გაიყოლა და შემორჩა მხოლოდ ის, რაც ამ ტომარაშია მოთავსებული. მართლა кайდა იყო მასადა. წინა ჩაის კეფავდა ხალხი და ახლა ეწერი და ვარდი ამოსული. პირველად ხის სავარძელი შვილიშვილს დაუმზადა. აქედან იწყება ამბავიც. ამბავი, რომელიც მას და ხელოვნებას უფრო მეტად აახლოვებს. ნალიები, ურმები, აკვნები და პატარა ხის სახლები, რომლებიც დღეს 78 წლის ჯუმბერ ჭანიძისთვის ერთ-ერთი მთავარი საქმეა. მოხუცი კაცი ვარ და სულ ვაფიქრობ რა გავაკეთო, რა დავამატო, ის გავამგებსო. დილასო ვადგები, მეუღლემ გამომაკითხავთ, რა შობი კაცო, ყავა მაინც გაიკეთებია, ან ყავა დალიე. 50 წლის წინა დავიწყე, ჩემ შვილიშვილებს გავუკეთე სავარძელი. შემდეგ უკვე ჩუტაშვილები რომ ეყოლა, მათ აკვანი დავუკეთე. რაღაცა ხალისი მაქვს და რაღაცა მიზანი მაქვს და რაღაცა გავაკეთე. ყოველ ჩემ გაკეთებულ ის აკვანია თუ რაღაცა, იმას ვეფერები ხელს უსვამ.
ფაბუას საქმიანობაც მომწონს, ხანდახან ვაწოდებ პატარ-პატარა იდეებს, მაგრამ უფრო თავისით ალბათ ცდილობს, რომ რაღაც გააკეთოს. ეს ალბათ დარჩება საგვარეულოდ და ესე სამახსოვროდ, რომ ოდესღაც ბაბუა ასე შრომობდა და აკეთებდა თავის ხელნაკეთ ნივთებს. ბაბუას შექმნილი ნივთი გვაქვს სახლში ყველას, შვილიშვილებს, შვილთაშვილებს. ყველას ცდილობს, რომ პატარ-პატარა ყურადღება გამოიჩინოს და მოგვაწოდოს თავისი ხელნაკეთი ნივთები. მაგდა ბავშვებისთვის რბილდა ფერად თოჯინებს აცოცხლებს. მუშაობის პროცესი მეტად სასიამოვნოა, რადგან იცის, რომ სათამაშოები ბავშვების საუკეთესო მეგობრები არიან და ცხოვრების ყველა ეტაპზე მნიშვნელოვან როლს ასრულებენ მათ ცხოვრებაში. მუშაობის პროცესი სასიამოვნოა, შედეგი კი უფრო ამაღელვებელი, რადგან მეთოჯინე ბავშვებისთვის საუკეთესო მეგობრებს აცოცხლებს. ცხოვრების არსია ალბათ, რომ ასე ვქსოვთ, ვეძებთ ახალ ინტერესებს, ახალ იდეებს, რომ ახალი რაღაც შემოვიტანოთ, ხალხმაც ნახოს ბევრი რაღაცა სიახლე. Ну, ვიბავ მართლა ეს საქმე, რაც ბედნიერებას მანიჭებს, ქსოვით ვიწყებ და ქსოვით ვაღამებ, ასე რომ ვთქვათ, ხანდახან ისე ვერთობი, რომ ბევრი რაღაც მოვიწყდება. ბავშვი სწავლობს სათამაშოს ზრუნვას, ციფერადე თვალის სახმა, ფერების სახმა. ყველაფერს ნელ-ნელა ეხმარება ალბათ ბავშვებს განვითარებაში. ერთხარი, როცა ბავშვი ჩაიხუტებს რბილ სათამაშოს, აქ უკვე სულ სხვა სიტყვა სიყვარული ვითარდება. მეც რა თქმა უნდა ბედნიერი ვარ, რომ სხვასაც ბედნიერებას ანიჭებს ჩემი სათამაშოები, ჩემი შექმნილი ნივთები. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ჩემი გაკეთებული ჩემ სამომავლოს დარჩება. ჩემი ბავშვობა აკვანშიობ წექი ვაწევს და ჩემ შვილებს ვაწევდი ეკვას და შვილიშვილებს უკვე აკვანი აღარ მოწევია. როდესაც შემეძლება, ყოველთვის მამას ვაკეთებ. სხვა რა უქნა, ხალხი თეატრში და კინოში მიდგას, ისეთნაირად გართობაა ჩემთვის. ბაბუას ნატრა ერთია. იცხოვროს მანამ, სანამ შეეძლება რაიმე ღირებულის შექმნა. რომ საკუთარი შვილები, შვილიშვილები და შვილთაშვილები ისეთი ამაყი და ბედნიერი თვალებით უყურებდნენ მის მიერ შექმნილ ნივთებს, როგორი თვალებითაც ის დღეს საკუთარ შთამომავლებს უყურებს.